მხრიდან კარგი ამინდია, ვინც არ ხართ სახლში, ამისთვის რომ ჩვენთან ერთად იყოთ მე-17 სართულზე, სასწრაფოდ ჩართეთ ჩვენი სოციალური ქსელები და გვიყურეთ პირდაპირ ეთერში და რაც თავარია დატოვეთ კომენტარები. ჩაერთეთ მსჯელობაში, რადგან დღეს ბევრს ვილაპარაკებთ, რაც თქვენთვის და ჩვენთვის სულ ერთი არ არის. ტურიკაცთა ცირას დღე გვაქვს გადაცემის ორივე ნაწილში საინტერესო სტუმრები გვეყოლებიან და პირველ თემად გამოგვაქვს ჩვენი ქალაქი, ქალაქი რომელიც დღითიდღე გვეკარგება. Sopo, ის ინიციატივა, რაც შენ და ცირამ ჩვენს წინა გადაცემებში გაახმოვანეთ, საუბარია ახალ მოძრაობაზე მე ვარ ქალაქი. Გულისხმობს ადამიანების მიერ პასუხისმგებლობის აღებას იმ ადგილზე, იმ სივრცეზე, სადაც ისინი და ჩვენ ვარსებობთ. Aia este samokhalko stori pozitsiis da sakmianobis. Magalitia arian dges chveni stumrebi studiashi, magalat Irakli Joania, arkhitektori romelis ekhla shemogvertebe, romelis tuki rame mainteresebs khalakis tematikaze, sul izgvaxsendeba da chveni sasurveli stumrebis siashi nomer pirlia da arasoes ar modis da rotsa modis tsan bednierebi var da ekhla tsuri arts kheda da kavebulia spodesko sakme. Aseve dges studiashi movitsviet Georgi Mozgovoi, manamde chemtvis tsnobili rogor ძალიან კარგი ვიზუალური არტისტი, დღეს კი სამოქალაქო აქტივისტი, ადამიანი, რომელიც წუხს და გულშემატკივრობს თავის ქალაქს. დარდობს ტყეზე, თბილისში, რომელიც 160 ჰექტარზეა გაშენებული და ქალაქის ფილტვებს წარმოადგენს. Რა ხდება ხუდადოვის ტყეში? დღეს მისგან შევიტყვით. Ცირა, შენ თუ იცი რა ხდება ხუდადოვის ტყეში? პრინციპში, ჩემი სათქმელი მთლიანად შეთქვა, ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს ხუდადოვის ტყე ძალიან ბევრმა შეიძლება არც იცოდეს თბილისის რომელ მხარეს არის, მაგრამ ის რომ ხუდადოვის ტყე არსებობს, ეს მეხსერებაში უკვე დალექილია და დალექილია 1893 წლიდან, როდესაც ამ ადამიანმა, რომელიც იყო პროფესიით ექიმი, გადაწყვიტა, რომ ქალაქისგან ეყიდა მიწა. Აი ეს რა საოცარი ფაქტია, წარმოიდგინე, ქალაქისგან იყიდა მიწა და იქ გააშენა ტყე. სახლი კი არ აშენა. ჩვენთან და პირიქით არის ტყე, სყიდულობენ. ჩვენთან ტყე სყიდულობენ და მერე იმ ტყეს შეხავენ და იმაშვებიან, რა ქვია, აშენებენ სახლებს. მე მახსენდება ერთ-ერთი ფაქტი, როდესაც აი ეს ტყის ნაკვეთი იყიდა ერთ-ერთმა ადამიანმა, რომელსაც რა თქმა უნდა არ დავასახელებ და გაჩეხა ეს ენდემური ჯიშის ხეები. Da, შემდეგ გარემოსდაცვის სამინისტროდან მოიტანა ცნობა, რომ ყველა ხე, რომელიც მან გაჩეხა, იყო ავად. Და სამაგიეროდ ორმა გეოდენობის ხეების დარგვის პირობა აიღო ქალაქისაგან მიმდებარე ტერიტორიაზე. Მოკლედ, აი ესეთ თემა, მათ შორის ხუდადოვის ტყის ამბავი, რომელიც უკვე წლებია გრძელდება, იმიტომ რომ მახსოვს მასთან დაკავშირებული სიუჟეტებიც იყო ეთერში არაერთი. Არის რაღაც აპრობირებული მეთოდი, სადაც მიდიან ამ ხეებს ბურღავენ, ამ გაბურღულ ადგილებში ასხამენ ან ნავთს, ან რაღაცა ესეც საუბარს. ხო, და იმაშები ახმობენ. ახმობენ სრულიად ესეც შეგნებულად. Ან მოკლედ წვავენ, ან რაღაცა უბედურებას აკეთებენ. Მაგრამ გამართლება მოხდეს, რატო გაჩეხეს, ხო? Ხო, ნუ მე ადიხარ და უკვე ხდება ტრეალი მინდორი, არა რეკრეაცია, არა სატყეო ზონა, არამედ უბრალოდ მინდორი, სადაც უკვე განაშენიანებელი და თქვა მშენებლობის ნებართვის გაცემა უფრო ადვილია, ვიდრე იმ პირობებში, როდესაც იქ მართლა არის ტყე. არ დაგვავიტყდეს ისიც, რომ არსებობს ასევე ეს ტუბერკულოზის ცენტრი, რომელიც ზედა მხარეს და ის ზუსტად იმიტოა იქ აშენებული, თავის დროზე იმიტომაც აშენდა, რომ ის ეკოსისტემა, რომელიც აი აქ არის ხუდადოვის ტყიდან გამომდინარე, ძალიან კარგად მოქმედებს ტუბერკულოზის დაავადებული ადამიანებისათვის. Მაგრამ დღეს გვაქვს უკვე ესეთ სიტუაცია, როდესაც ეს ხუდადოვის ტყე უფრო ეფემერული სახელწოდებაა ამ ტერიტორიის, ვიდრე ვთქვათ ის, რაც საუკუნეზე მეტი ხნის ამბავი იყო ქალაქისთვის და მე ვფიქრობ, რომ ჯერ ვნახოთ სიუჟეტი და მერე დავბრუნდეთ ამ თემას უკვე ირაკლი ჟვანიასთან ერთად. ეგ არის, კანონდარღვევით კეთდება მთელი ეგ სამუშაოები. შენს გიკეთდება კანალიზაცია და ჩემზე არ არის ეგ, მე დამკიცებული მაქვს ეგ, არის ამაზე ლაპარაკი, კაცო. არის ხუდადოვის ტყის მიმდებარე ტერიტორია და ხორციელდება სამუშაოები. Კერძოდ გამრიცხვლიანება ხდება იმ ადგილების, რომელიც არ არის დაკანონებული და რომელზეც ხორციელდება უკანონო მშენებლობები. აიქიდან უკვე იწყება სატყეო ზონა.
აი აქედან ძალიან კაფიო ჩანს უკვე ის პრობლემები რა რაც აქ არსებობს. თქვენ თვითონაც ხედავთ რომ არის დამონტაჟებული სანათი ბოძები და არის გაყვანილი ელექტროენერგია. იქეთ მუშაობს უკვე გამწვანება და არის აქტიური ტყის ტერიტორია. და ანუ იმდენი კითხვა ჩდება რა ზის პასუხი სამწუხაროდ ამდენი ხნის განმავლობაში ვერ მივიდა. ეს ყველა არის არარეგისტრირებული ნაკვეთი. ეს ხალხი ფაქტიურად წყეში ცხოვრობს. კი. ძირითადად არგუმენტი არის ის, რომ წყე სად არის, მაგრამ თვითონ საკადასტროფი და არის ფიქსირდება როგორც წყის ტერიტორია და წყე აქ ხეები იმიტომ არ არის ეგრე მასიურად, რომ გაიჩეხა, ხო? და აგერ თქვენ ხედავთ, აგერ უკვე აი აქ რომ გამწვანება მუშაობს, კი, ეს არის უკვე განახლებული ტერიტორია. თუმცა ძალიან გეუბნები, ძალიან ისეთი პარადოქსული არის, რომ აქ არის თან სატყეო მუშაობს და თან შუატყეში ხედავთ მაგალითად აი განათების ბოძებს. მე გაკეთდება გაზი, მე გაკეთდება კანალიზაცია და მე ვერ ხვდები ერთ რაღაცას რა, რომ თუ არის ტყის ტერიტორია, ანუ მაშინ რატო აწარმოებენ ეგ მსგავს სამუშაოებს, ხო? და თუ არ არის, მაშინ როგორ ეს განათების ბოძებიც ახალია? რამდენი წლევანდელი არის? ხო, ანუ რამდენი ხნის ამბავია ეს როდის დაიწყო? Ну, რამოდენიმე წელი დაიწყო ისე აქტიურად. ეს მაგალითად დაყენდა გაზაფხულზე ეს ბოძები. თვითონ ჩვენი ქალაქის მერი ამბობს, რომ ანუ ვეწინააღმდეგებით უკანონო განაშენიანებას და სადღაც თქვა ერთ რაიონში ნაგავსაყრელზე თქვა უნგრებს ხალხს სახლებს, მაგრამ მეორე მხრივ რაც არის ტყეპარკის ტერიტორია, იქ თვალს ხუჭავენ. ჩემი ეჭვით, ეგ ხდება იმისთვის, რომ სამომავლოდ ეს ხალხი ალბათ აყრიან და დააკმაყოფილებენ რაღაცა საცხოვრებლით, მაგრამ თან იქნება ურბანული განაშენიანება. რომ სადაც შეობა აი ამ პატარა სახლის მაგივრად კორპუსი ჩაიდგას, მაგრამ რა თქმა უნდა. ხედი კარგი გაქვთ, ხო, გადასარევი? ჰაერის. ჰაერის. ეს ტყე არის თბილისის პირველი ხელოვნურად გაშენებული ტყეპარკი. ნორმალურ ქვეყანაში ამ დღეს კულტურული ძეგლის სტატუსი ექნებოდა. გამარჯობათ. ეს თქვენი ნაკვეთია? სახელმწიფოსგან ნებართ თუ არ გჭირდება? სახელმწიფო რას გეტყვის იცი ჩემო შემოგვიდრე? თუ ღირს ეს მიცა მანეთი, გეტყვის 100 გადაიხადე. თუ ღირს ორი მანეთი, გადაიხადე 200. ესე და ესე გაზარალებენ რა, ვერ იხდი ფიზიკურად. ანუ ნებართვის გარეშე აშენებს ხო? ესე გამოდის რა, ნებართვის გარეშე. ნებართვას ვინ მოგცე ახლა რომ მივიდე მე? სოციალურად დაუსხველი. აი ადამიანად გეუნე. 60 წელი, 3 შვილი შვილი ყავს, ხო? თქვენ წარმოვიდგინეთ ახლა, 3 ბიჭი ყავს. სახლიანმა კარიერა. და აქ მოხვედით რომ სახლი შეიძლება რომ რაღაცა შამოღობო კაუჩი რაღაცა თუ სამართლეს სამართლეს დავრგავ ჯერჯერობით ხეხილს ესე გავაშენე და იქნება იქ არ იქნება და გავუმართოთ სად ხართ მე რომ მოვიდე სახელმწიფო და დაგინგრიო სახელმწიფო ვერ მოვა და ვერ დამინგრებს რატო იმიტომ რომ მე იმედი მაქვს კაუჩი არიზავს ისეთ რაღაცას მე არ ვაკეთებ რომ სახელმწიფო მოვიდეს და დამინგრიოს კარგი ფიქრიათ რომ ნებართვაზე მერიისთვის მიგემართათ? ნებარ მერიას მიმართეთ, მარტო მეგი არა, პერმა მიმართა, ვიცი. დაგეხმარებით, ასე ვიზამთ, ისე ვიზამთ, რა არ ვიცი, ვიცი, როგორ გითხრა, სიმართლე რომ გითხრა. მაგრამ სახლის შენების ნებართვა არ არის? არა, არა, არა. ძალიან თუ ღეში ხარ. ხვდები ხო? ხო. ხავარ სულ მარტო. ხო, ხვდები. რაღაცნაირად რო ხვდები რომ ამათიც გესმის ხვდები? ძალიან კარგად მესმის, მაგრამ თვითონ ვერ ხვდები ამ პერსპექტივას რა შეიძლება მეტს მოყვეს. ხო, ვერ ხვდებიან საშიშროებას. ანუ ეს ჩვენი ის არის დღევანდელი კვერცხი მირჩევნია ხვალინდელ ქათამსო, ზუსტად ესე ცხოვრობენ რა. ძალიან საინტერესო იყო ეს ბოლო დიალოგი. ნამდვილად. ესე იგი, აქედან ირკვევა, რომ ძალიან შარში ვართ. ყველა ის ადამიანი, ვინც ამ კუთხით რაღაცნაირად აქტიურობს, ხო? და მეორე მხრივ არის ის ადამიანი, რომელსაც ვთქვათ, რომელიც უსახლკაროა და უნდა რომ რაღაცა კონდეს ჭერი თავს. მაგრამ ამავე დროს მესამე აქტორი და მნიშვნელოვანი აქტორი არის თბილისის მერია, ხო? რომელიც პასუხისმგებლობაა ის, რომ ასეთი განაშენიანება ქალაქში არ მივიღოთ უკანონო,
როგორც თავის დროზე იყო ნაზალადევი და მეტო ერქვა მას ნაზალადევი და ის რომ უნდა არსებობდეს ის მუნიციპალური საბინაო ფონდი, საიდანაც ასეთ ტიპის ადამიანებს დააკმაყოფილა. რომელიც არსებობს რამდენად? რომელიც შეიძლება არსებობს, მაგრამ ამ კუთხით გამოყენებული არის. ეს გამოყენება ნამდვილად არ ყოფილა. გიორგი, როგორ მოხდა თქვენი კავშირი აი ამ კონკრეტულ საკითხთან? რატო ხუდადოვი თქვენ იქ ახლოს ცხოვრობთ? რაიმე კავშირი გაქვთ ამ თემასთან თუ ai როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება? Პირველ რიგში მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ დაუთმეთ თქვენი საეთერო დრო ამ საკითხს და ამ პრობლემას. Და კი, მე ვარ ადგილობრივი მაცხოვრებელი, რომელიც ცხოვრობ ტყესთან ახლოს, ხშირად დავდივარ, სეირნობ. Da, nu, ragaț ასაკთან ერთად, ჩემი ცნობიერებაც ამაღლდა და ხვდები რომ ტყე ძალიან მნიშვნელოვანი არის და არამხოლოდ იმისთვის რომ თქვა ვისეირნოთ, არამედ იმისთვის, რომ ელემენტარულად ვისუნთქოთ, ხო, და რაღაც ჯანსაღ გარემოში რო ვიყოთ რა. Სამწუხაროდ ახლა ეს მხოლოდ ერთი პრობლემა არის გაშუქებული, მაგრამ ამ ტყის ირგვლივ ბევრი კომპლექსური პრობლემა არსებობს რა. პირველი ალბათ გამოვყოფდი არის მასიურად შავი ფიჭვის ხმობა, რაც ამ ტყის 80%-ს შეადგენს. Modi sanitarul სამსახური, თქვა, ჭრის ამ გამხმარხეებს, მაგრამ არ ხდება ახალი ჩანაცვლება. Ეგ არის პირველი. Მეორე განაშენიანება უკვე ყველა მხრიდან, არა მარტო თქვა ამ ტყის დასაწყისი, რაც არის ეს ტუბერკულოზის ტუბდისპანსერის მიმდებარე ტერიტორია, არამედ უკვე სხვადასხვა მხრიდან. Სამშენებლო ნაგვით დაბინძურება, რომელიც ასევე ძალიან მწვავე პრობლემაა. Da, არ ვიცი, ანუ ვიმედოვნებ, რომ რაღაცა შეიცვლება რა, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ მერიამ დაანონსა ხუდადოვის ტყის განახლების პროექტი ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად, სტუდენტებთან ერთად. Მაგრამ ნუ ჯერჯერობით არაფერი არ ეტყობა, რომ ეს პროექტი დაიძრება რა. ანუ ცალკე ხედავთ, რომ ხდება ამ ხალხის დაკმაყოფილება. Განახლების პროექტი რას გულისხმობს? Ან ნახეთ, ჩვენ ვიცით ამ შეხვედრის შესახებ, მაგრამ ეს იყო სტუდენტების გარკვეული ინიციატივა, რომელიც ესე მთლიანად ტყეზე და მის შენარჩუნებაზე თუ არ ცდები არ ვრცელდება. Ხო, რაღაცა პროექტის სახე უფრო ქონდა ამ ყველაფერს, ხო? Ანუ თქვენ ხართ საქმის გულში, ქონდეთ საუბარი ამ ადამიანებთან, ანუ რას გულისხმობს ამ პროექტი? ნაწილობრივ კი, ანუ ველაპარაკე ხელმძღვანელს, გავეცანი მეც და ნუ მოუყევი ჩემი ინიციატივის შესახებ და გამოვკითხე რა და პირველ რიგში გამწვანებას გულისხმობდა ეგ პროექტი რა. Მე როგორ დაიწყო რამე არის რამე? Არა, ჯერჯერობით არაფერი არ არის. Ანუ დიახ. Და კიდევ ერთი კითხვა მაქვს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცი რამ როგორც თქო შარში ვართო და შარში ვართ იმიტომ რომ ერთის მხრივ ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივია რომ ტყე არ გაიჩეხოს, მეორეს მხრივ სოციალურ დაუცველებიც არიან, ხო, ეს ერთ-ერთი რესპონდენტი ჩვენი რომელიც სიუჟეტში იყო, რომელსაც მართლა არა არც სახლი არც კარი და იზოლებულია რომ ესე ვთქვათ რაღაც ნაბიჯები გადადგეს და მიითვისოს გარკვეული ტერიტორია, თუმცა კანონმდებლობა ამიმართულებით არსებობს და მაინც გამართლება ამ ქმედებას ბუნებრივია რომ არა აქვს და ქალაქის მთავრობა უნდა გააქტიურდეს ამ მიმართულებით, რომ მსგავსი დარღვევები არ იყოს. მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, იქ არის ტერიტორიები, რომელიც სოციალურ დაუცველებს არ ეკუთვნით, ხო? ანუ ჩვეულებრივი განაშენიანებაც მიმდინარეობს და ამაზე სხვა შორის მეტყველებს, იმიტომ რომ ტყვილა არ გაიყვანდნენ იქ განათებას, მაგალითად ტყვილა არ შეიყვანდნენ გაყვანილობას და ასე შემდეგ. როგორც ჩანს, იქ არიან ადამიანები, რომლებიც არ არიან სოციალურ დაუცველები და ანუ ჩვეულებრივად საცხოვრებელი კარგი სახლები შენდება. ასეა ეს ყველა. Კარგის რა გითხრათ, მაგრამ აშკარად დიდი ტერიტორიები არის მითვისებული და ეხლა რო ავიღოთ მაგალითად რო პროცესი თვითონ როგორ ხდება, ეგ ხო კომუნიკაციების გაყვანა, ეგრე მარტივად არ არის რა და ესეთ მოკლე დროში როცა ხედავთ რო ეგრე სწრაფად ხდება ეს ყველაფერი, ანუ ეგ იწვევს ეჭვს რო ამის მიღმა ვიღაცის ინტერესი დგას, იმიტომ რომ ნუ ადგილი არის ძალიან კარგი, ჰაერია, მაღალზეა, მარცხენა სანაპირო ხედი ძალიან კარგი არის, შესაბამისად ნუ პერსპექტივაში ვიღაცა ალბათ განიხილავს რომ ეს ადგილი ვთქვათ აღარ არსებობდეს რა და ნუ თუ ეგეთი ტემპით გაგრძელდა ეს ტყე აღარ იარსებებს რა და ნუ მივიღებთ კიდე ერთ რაიონს, ну, რა ვიცი, კარგ შემთხვევაში ძალიან პატარა პარკი, ხო? Და ცუდ შემთხვევაში საერთოდ პარკის გარეშე და ну, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ქალაქში დგას ეკოლოგიის პრობლემა არის, ანუ ჰაერი დაბინძურებულია, შესაბამისად ეს ტყე თვითონ
anu isi ari tan ganeshenianebuli gashenebuli ro anu strategiulat ari gaketebuli anu magizevit ari Tbilisi zgva ikedan uberavs kari es kari mere atsudis haers Tbilisi kho khtebi da me mgonia ro ძალიან დასანანი იქნება 130 წლის დღე თან უნიკალური ინიციატივით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წეღან რომ თვითონ იყიდა ხუდადოვმა და გადასცა მთავრობისგან იყიდა და გააშენა დღე და ეს დღე იყო გაშენებული ადგილობრივი მოსახლეობის მიერ. Და ეხლა ისე მოსახლეობის მიერ ნადგურდება რა ეგეთი ისე. გიორგი მარტო ხართ ამ ამბავში, ანუ თუ არიან ადამიანები? Რამოდენიმე ადამიანი არის, მაგრამ ნუ რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო არ უნდა თქვათ გამოჩენან ტელევიზიასთან ის რა და ფაქტიურად მარტოა რა, შემიძლია ეგრე ვთქვა რა. Ანუ ამიდამოში სადაც ეს პრობლემა არის გაშუქებული, მანდ მარტოა რა, ხო ყოველას აქვს თავისი ინტერესი მანდ რა. Მაგრამ რო შევხედოთ გლობალურად ყი აუცილებლად უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ნუ ჩვენ სტუმრები ვართ ხო, მოведით და წავალთ და ანუ მომავალს ხო უნდა დაუტოვო ჯანსაღი გარემო ხო და მან თუ მოხდა ურბანული განაშენიანება მომავალში მაგ რაიონს მე ხო მაგ ადგილს ტყედ ისე აღარავინ აღარ გადააქცევს ხო? Irakle, faktul ero es arare ertadertii gamonaklisi am khalakshi, rodesas aset tipis ganashenianeba khteba, sruliat ukanonot da razet sruliat khelovnurat tsvals khuchaus meria, kho? Ai meris roli da pasugzgebloba, da mere midis tvitonve da buldozerebit aman am qualifers angrevs uke ashenebulze, kho? Ai meris roli rogori unda iqos am shemtkhovashi da ramdenad didia misi pasugzgebloba qvela monatsile mkharestan, im sotsdaustsveltan, im adamiantan visats unda ro jansaghi haeritis untkos da zogadat khalaktan mimartebashi. Meris roli, ratkma unda, complexuri ari da, nu tsamqvani aktori ik sadat gvaqs dziritadat municipalur sakutrebashi arsebuli naqvetebi da Khudadovis tqets dziritadi natsili municipalitetis sakutrebashia. Am შემთხვევაში კომპლექსური მიდგომა იმას გულისხმობს, რომ სხვადასხვა მიმართულებით უნდა არსებობდეს ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული პოლიტიკა და რაღაცა გათვლილი ნაბიჯები, რომელიც წარმოადგენს რაღაცა კარგად ჩამოყალიბებული სტრატეგიის განხორციელების საშუალებას. Რას ნიშნავს ეს მაგალითად, რომ იყოს მწყობრი მიდგომა გამწვანებული ტერიტორიების განვითარების და დაცვის მიმართულებით და განსხვავება არის დაუშვათ ქალაქის განაშენიანებულ ცენტრალურ ნაწილში, ესე კუნძულოვანი პარკები და სკვერები რო გვაქვს, ეს სხვა საკითხია და კიდევ სხვა საკითხი არის ქალაქის ირგვლივ არსებული ბუნებრივი ან ადამიანების მიერ გაშენებული გამწვანებული ზონები, როგორცაც წარმოადგენს ხუდადოვის ტყე. Რატო არის ეს მნიშვნელოვანი? აი სტუმარმაც აღნიშნა, რომ ჰაერის ნაკადები და ასე ვთქვა ჯანგბადით გაჯერებული სუფთა ჰაერი ქალაქში შემოდის მის ირგვლივ არსებული გამწვანებული ტერიტორიებიდან. ამიტომ ძალიან ესეთი ცნობილი და აპრობირებული მიდგომა არის, რომ რაც შეიძლება ხშირად უნდა შემოიყვანო ქალაქში, რამდენადაც შეიძლება ღრმად, აი ეს უწყვეტი ხაზი ამ მწვანე კორიდორების, რომ კი კუნძულოვანი პარკის და სკვერის აუმჯობესებს გარემოს და ისიც აუცილებელია, მაგრამ როგორ რაც შესაძლებელია ხო აი გაუნაშენიანებელი ირგვლივ ტერიტორიებიდან, ბუნებრივი ლანდშაფტიდან, ეს რაღაცა სოლებივით შემოჭრა, ზოგჯერ მწვანე კორიდორები არის დამაკავშირებელი სხვადასხვა ქალაქის სხვადასხვა ნაწილების, ამას არა მარტო სუფთა ჰაერის ნაკადები შემოაქვს ქალაქის გარედან ქალაქის განაშენებულ ნაწილში, არამედ ბიომრავალფეროვნებაც შემოყავს. Იქ პატარა ჩიტები, ამღნელებია, ვთქვათ, მცენარეების ქარით ესე განაყოფიერება ხდება და ბიომრავალფეროვნება ქალაქში უფრო შემოსულია გარემოს აუმჯობესებს. ჩვენ ხა კი ხშირად ვხედავთ ქალაქის განაშენებულ ნაწილში პარკების მრავალმილიონიან რეაბილიტაციას, მაგრამ
ყურადღება აშკარად დაკლია აი ქალაქის განაპირა ტერიტორიებზე არსებულ გამწვანებულ ტერიტორიებს. Მინიმალური ჩარევებია, ხა რაღაცა მე მგონი თქვენ ჩემზე კარგად იცით, რაღაცა იქ სკამებიან განათების ბოძები ხუდადოვის წრეშიც არის და უშუად და დიღმის პარკშიც არის, მაგრამ აი ხა რო შევადაროთ, რო რამდენი ფული იხარჯება ცენტრალური პარკების რეაბილიტაციებზე, ხო? და უშუად რა ყურადღება აქვს ამ განაპირა ტერიტორიებს? Ან მაგალითად როგორ ნადგურდება გამწვანებული ან გაუნაშენიანებელი ტერიტორიები, განაშენიანები დაუშვათ ლისის ფერდებზე და ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე. Ხო, ანუ ეს აქ არის კითხება, აი ეს ჰოლისტური მიდგომა, ასე ვთქვათ, ქალაქის ეკოლოგიის მიმართ და რაღაცა უფრო კონცენტრაცია ხდება ცალკეული აღებული მჭიდრო დასახლებულ უბნებში პარკების მრავალ მილიონი ინფრასტრუქტურული რაღაცა გაუმჯობესების და რეაბილიტაციების მიმართ. და ხო აი ეს როგორც გითხარით, ეს შემოგარენი ამას მწვანე სარტყელებს უწოდებენ ქალაქში და დასავლეთში განსაკუთრებით ყველა ქალაქი ცდილობს, რომ მწვანე სარტყელი ქონდეს, ანუ რაღაცა შემოფარგლული იყოს ჯამთელი ეკოლოგიური გარემოთი და როგორც თქვი შემდეგ სადაც შესაძლებელია შემოიყვანოს აი ეს გამწვანებული კორიდორები. აი ამაზე მუშაობა არ ხდება თბილისში და რა თქმა უნდა იმ ტერიტორიებს, რომელსაც ადამიანები ხედავენ, რომ ნაკლები ყურადღება აქვს, იქ რა თქმა უნდა ასე ვთქვათ ცდუნება იმისა, რომ ვიღაცამ რაღაცა უკანონო მშენებლობა წამოიწყოს, მცირე საშუალო თუ დიდი უკვე სხვა ძალების ჩარევით, რა თქმა უნდა იზრდება. ამ შემთხვევაში ახლა თუ აქ საუბარი გვაქვს, ხშირად საუბარი გვაქვს, რომ უსახლკარო ადამიანები ან სოციალურად დაუცველები, მაგრამ არა მარტო, სხვებიც ახდენენ რაღაც გარკვეული ტერიტორიების მიტაცებას. Ну, იმ შემთხვევაში თუ უსახლკარო ადამიანებზე და სოციალურ დაუცველებზე აქვს საუბარი, ეს კიდე ერთ პრობლემაზე მეტყველებს, რომ ქალაქში არ არის ასევე საბინაო პოლიტიკა. არა თუ ქალაქში, ქვეყანაშიც არ არის საერთო საბინაო პოლიტიკა, არ არსებობს. ეს ყველაფერი მინდობილია მთლიანად კერძო ბაზარზე, რომელსაც რა თქმა უნდა ვერ შეწყდება სოციალურად დაუცველი და უსახლკარო. ამიტომ არ გვაქვს სოციალური საცხოვრებელი, არ გვაქვს საბინაო პოლიტიკა და შესაბამისად ეს ხალხი მეერე ცდილობს დაისაკუთროს ტერიტორია, რომელსაც ყურადღება არ ექცევა და რა თქმა უნდა ესეთი ადგილები უფრო მეტი არის ქალაქის განაპირა ადგილას. და ნუ კონკრეტულად ხუდადოვის ტყე, გარდა იმისა, რაც უკვე ყველა ვიცით, რომ როგორი დიდი ხნის ისტორია აქვს და ნამდვილად რაღაცა კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი უნდა ქონდეს, გარდა ამისა, აი როგორც წეღან თქვი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, თბილისის ზღვა და მისი ირგვლივ ტერიტორიები, რომლებიც ასევე 90-იანებიდან სულ დანაწევრებულია და პრივატიზებულია პატარ-პატარა და დიდ ნაკვეთებად და იქაც განაშენიანება ძალიან ისეა შეჭრილი, არც თუ როგორ თქვა, გაუმართლებლად, ხო? აი ეს ქალაქ გარე სარეკრეაციო ტერიტორიები, თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიები, რომლებიც ბუნებრივი ლანდშაფტს წარმოადგენს, გამწვანებული ტერიტორია და აი ზუსტად უკავშირდება უწყვეტი მწვანე ზოლით ესე ფერძე ნელ-ნელა ხუდადოვის ტყიდან სრულიად გამწვანებული გაუნაშენიანებელი ტერიტორიებით შეგვიძლია ავიდეთ თბილისის ზღვაზე. Და ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, წარმოადგენს კარგ შესაძლებლობას იმისთვის, რომ ფაქტიურად ქალაქის ცენტრალური ნაწილიდან რკინიგზის მთავარი სადგურის უკან, იქვე არის ხუდადოვის ტყე, იქვე იწყება და შეგვიძლია აი აქედან მთლიანად გამწვანებული არეალებით, გამწვანე კორიდორებით, რაღაცა სხვადასხვა ტიპის ბაღები და სასეირნო ბილიკებით გადავინაცვლოთ, ავიდეთ თბილისის ზღვამდე. Da, იქ სხვადასხვა თბილისის ზონირების რუკაზე სხვადასხვა კატეგორიის გამწვანებული და სარეკრეაციო და სატყეო ზონებია მონიშნული, რაც ნიშნავს იმას, რომ თითოეული ასეთი ტერიტორია რაღაც შესაბამისი მიმართულებით უნდა განაშენიანდეს და
ai cuvânta națiile smagalita care creați o zonă, cu sădat și ele băbili că bismat scoba, u canate bismodzi dat gma, și am de gata u divar sătre oși sădat practicu a careva arundăxte bude sara naeri dau proiecti, veluri bune bism ștabești ele băsunda tau bdezda u cu mereșe guizli a uite tinoi tpilisi zvaze da. Sportul e activ, obișnuit, se aramarto, haerista, cadebiștu, sarista, ecologiștu, sauțile beli, rad, tpiliși seriozuli problema. Arame da se vrea asta, ce-am telit schori, bistesi, schelșet schori, bistui, sta, darbi, ani cadam, ani bistui, oazi, ani vardi și obel, magra. Am astru prometi, ura treba mi exces, setat gileps, kalakis, hridan, atkma unda upromet Adamias, mi izi da usta, u programul tot schodeba, i s-ar ieli. Ugor sa boben, polo stau matup. U patrono eclesia se șmă, bita e patrone, nu da, hobite se hte bahol, tu armi vaccă, tu ura treba să atkma unda misia, moci ma da iți treba mere se periperi. E ciun kider, si ujeti unde ne-a hot magram, mai nem de Gheorghe Spindel, kit, hoim, dar mai vii cireșen conde comunic. Tu ar trebui să te apuci de lobby să am să curte, pentru că municipalul inspecție asta. Kibat, nu te rezgi obne bine, cine? Anu ai bolu, am să kit hotanak au și rebiti o isro, e iar istar hueva, magram, ne bartua gacemulia meri smier. Ce nu bera psuerga la gete? Cu înșa gizliat, mama o și ciulot zede instanție și. Da, e hlanu, meci ce mi-ți hore, ba, max hore, ce mi-sa kmianoba, am de nimă suerga la gete, pe hlanu, meci ton rada. Acum am îndată dau amatoraro. Anu realul ati xade carune gaițe modes nebarto oficialul ati sa varodet nebarto are gaite. Se moli magar document xalșe argeciri atu când am etabiz. Armara Titon vinzat armă pe samu șoaps ima taact. Anu mag or companie pe saact Titon escoro isinira da. Ec xteba scuade scuana irat. Companie bea tu salte uli adamenu. Anu nu exla GVP companie ari xoro milzat armă pe samu șoaps da Titon da mauki debla tu era pe suerga gaite pe sirada. Piton, zedam hedvelobas tanda, ravi, magal tanam de bobis pireptanus konde shekhvedra, laparaki, aramart uam problemis gashgherebis mkhriv, aramet perspektivis chvenebats ro ai rogorc tken agnishnet ro, imis garda ro ari tvkat kargi sarekreatsia zona, kidi aris zamnishnelovani potentsiura turistuli zona. Ai ekhla chamotuli ubralt ramodenimi adgils rats ari irguli. Eg aris satsotsi monumenti romelis agerakedanats chans vepkhisa da mokmis as veprisqaus nisatvis mizgnili 840 tslisatvis da shignitari unikaluri 40 metriani satsotsi maneshi gaketebuli gardenia shevardnadze ari tbilisi zgva tavistavat ახალი ზოოპარკი, ცხენსაშენი, ანუ ხო ხდები დენდროლოგიური პარკი, რომელიც არის ერთადერთი თბილისში ერთადერთი კარგად დაპროექტებული ველო გასეირნებისთვის. Ანუ არის ბრტყელი და შეგიძლია 2-2.5 საათი ისეირნოთ ველოსიპედით. Da, anu, ego, mă picro pro, ego, beura tu promnișnelovani perspectiva ari, vidre tu quad, ganașeniane, ba imitor, ganașeniane, ba șeile ba mohtes, tbilisis, ahmusau let nacil și hot, quad, anu, ai gușim obdiodic ahetidan, urevdi da, anu, ai țari eliari, rada. Mengon jobsro, ragața, upro, țari elat gilebis, atui seba mohtet, quad, urbanizații istuis, vidre tu quad, ragaț, Ane Safaris Ganet, gurebis, harice. Mengon jobsro, da, o zustă, struam și tvoi, sau vare, mazero. Ai scalsa de nic analizația, ganate bizbodzi, amaze aris cacemuli nebartua, magram is, mșene bobe, bromelic, erzo, mșene bobe, sehe, sahle bisahit, imaze, mșene bobe, nebartua, da, șetan, bobe, proiect, erago. Și un gog, ideea este, si ușete, romelic, ai tu în accent, roi, spici, bobe, romelic, gahma, da, gahma, ise chiar rubralu da berda, moule lubit, imitoro. Israga sube durebe roșesia, roșopil, roșet, am luat avis droze, aset zimem dgomarubă, știu, în arvic ne budit, magram. Marian Bakradzem, romeli sa se veri, arhitector de zelen, șira stumor, obsesă recreațiul zoneps, misi da cu robi din gaum din are, ahmucinda, romes, gamhmari, hebi, națiile gatsot schoda. Anu, rogurcens, ceai era, imbraga sa procesma, da, e ha si ujete, e nahod, da, mereu nahod, trebuie sa gete, sam tot sa zresit, pilisis merie. Pusmis perdobi, da saertot, tatmenis perdobi, ohri, ok, es, sapčet izdrosat, kam to ne buli, imitoro, čir de bude kalak, to ne sapari, to gleda, tvilisi, ari, o se tuat, to ne kalaki.
Magă de chavart a cusmis perdob zăsădat toal să cine trans așchudanat de șorichet ditat serom camutot xudan picob de dait gaz camtuaneba. Ეს არის ფერდობი, სადაც დაწყებული არის ფიტოსანიტარიის ფარგლებში ჭრა ფიჭვების აი ამ ტერიტორიამდე ჯერ არ ამოსულან და ესე ვთვლი რომ ეს სიუჟეტიც იმისთვის არის კარგი რომ თქვა ვანახოთ ხალხს რომ აი ეს რა ქვია მასიური ხმობა გაჩერდა და ცოცხლდებიან ფიჭვები. Ეს არ არის ჯერ ბოლომდე განხორციელებული და ეს აი ეს მწვანეები სულ ახლები არის შედარებით რა. თუმცა ქვედა ნაწილი გამხმარა. იქ ზოგი სულ გამხმარია. კი, კი. ხო, მაგრამ აი სულ გამხრობის გვერდზე არის გამწვანებული. ეგ იმას ნიშნავს, რომ არ გადაედო ამისგან და ეს რა სოკოვანჩა. სოკოვანი დაავადება და გადარჩა. Ეს არის ერთ-ერთი ისეთი განსაკუთრებულად გაფუშფუშებული და გამწვანებული არის გვერდზე ყავს მაგალითად სუ გამხრები, მაგრამ ეს გადარჩა და გამოცოცხლდა და ჩემი ვერსია ამ პროცესის ის არის რომ გასულ ზამთარს, უფრო სწორედ გვიან ზამთარს, თებერვალ მარტში იყო თოვლიანი ამინდები ქონდა, საკმაოდ დიდი ხანი იყო სიცივე და თოვლი იდო დიდი ხანი ხეებზე და ამ თოვლმა სავარაუდოდ მოკლა ეს პარაზიტები და ეს სოკოვანი დაავადება შეაჩერა. Ფერდზე რაც ახლა იწყება, სულ არის ეს ჭრა განხორციელებული და ეს არის დაწყებული ბაკის პარკიდან ამოყვენ ამ ფერდობს რა და ესე ვთქვათ ჟარგონზე თუ რა თქვია ეს რომ ვიტყოდ პარსავენ ფერდობს. არ იყო ბოლომდე ხმელები, ისეთივე იყო, რა აი ნაწილობრივ რომ მწვანე არის. აი თან ზოგს უჩანს. კი, კი, წინ მწვანე წიწვებიც უჩანს. ვაკეთებთ ისეთ რამეს, აი როგორ რო შევადაროთ რაღაცა ხე დავრგეთ და შემოდგომაზე და გაზაფხულზე ეგრევე რაღაცა არ გაიბუჩქა და ეგრევე მოუჭერით თითქოს და არ მივეცით გახარების საშუალება და ესე არის აი ამ ფერდობზე ხა თუ მართლაც ეს ისენი ისე ცოცხლდებიან და დაუბრუნდნენ თქვათ იმას რა ქვია ჩვეულ ცხოვრებას ეს ხეები საწოდაობა იქნებოდა მათი გაწირვა იმისთვის რომ რაღაც სამუშაო გავაკეთოთ ჩაგვეთვალოს სამუშაოდ და უგულოდ გავაკეთოთ და უბრალოდ სამუშაოსთვის გამოვიდეს და არა საქმისთვის. ვე ძალიან საინტერესო ისტორიაა. იმიტომ რომ სხვადასხვა მერების პირობებში გარემოს დამცველები წლების განმავლობაში მერი ასეუბნებოდნენ, რომ მიაქციეთ ყურადღება, იმიტომ რომ მასიურად ხმება ხეები. ახლა რაც თავის დროზე არ გააკეთეს, მერი აკეთებს იმას, რომ აი ესე მიდის და მასიურად ჭრის ამ ხეებს და თუ აი პირდაპირ ადამიანურად ვთხო გარემოს სამსახურს მერის წიაღში არსებულს, რომ დააკვირდით, რაღაცა პროცესს დააკვირდით და თუ ეს მართლა ასეა, რომ ამ ბუნებამ თვითონ უშველა საკუთარ თავს, მაშინ აი ესეთი ტიპის მასიური გაჩეხვა ამ ტერიტორიების არის უფრო დიდი დანაშაული, ვიდრე ის, რაზედაც თავის დროზე თქვენ რეაგირება არ ქონდათ, იმიტომ რომ 10 წლეულები და 10 წლეულები ჭირდება იმ კონდიციამდე მისვლას, რა პირობებში ჩვენ ეს ტყის მასივი დავკარგეთ, ხო? მე-20 საუკუნის 30-იან წლებში ბერიას მიერ გაშენებულ ფერდებზე ვსაუბრობთ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ფაქტია, რომ აი ეს ხეები რაღაცნაირად მეორე სიცოცხლეს უბრუნდებიან თავისით, ისე ჩვენი ჯარების გარეშე და უბრალოდ არ შეიძლება ამის ხელაღებით ასე ჭრა. Да, მით უმეტეს არსებობს დიდი ვარაუდი იმისა, რომ იმ ოჭრ ტერიტორიებზე მე მივიღებთ ახალ განაშენიანებას. მე მახსოვს, მე მგონი ირაკლი, თქვენც იყავით ამ კომისიის წევრი, თუ სწორად მახსოვს, იმიტომ რომ მე ვიყავი, რამდენჯერმე შეიკრიბა და მე გაჩერდა მერიაში არის იყო კომისია, ლანდშაფტის დაცვის ზონაში არსებულ განაშენიანებასთან დაკავშირებით, რა პოლიტიკა უნდა განეხორციელებინა თბილისის მერიას. აი ამაზე იყო ჯაბაასი და ეს იყო იმხელა ტერიტორია,
ai rugurs sartrele, tu ane sartrele, pentru sa obrob da iragli. Rom, uco, da sa chlebuli, sople bisahit, ai se aratu șeșrelia, aramed șuagul, șuagul lanșept izdat cu zona și aris rasa ruraluri tipis, asta tot ce alu și da sa chleba. Romere, uco, gada sa chleba bismire, bari zalian zneli. Ucve ar se bul pact, tanda ca și rebita, era unde ga ageto, ho? Și să vă amintesc, urbanul și politica nișină, să arăm holod, ceaburdul și politica izgahsnas, da, arsebul și problem izgadacera, să arăm, este politica mașinării, se efectuori, rodesat, sam, rtul, procesam de armii, oan. Da, prevenții, organizie, web, zgat, arep, am și mtrăvaș. Irak, ide, comentar, mă, că am cutrit, saki, șekitua, ra, casa gebiru, șele, arcet, pirobeb și șele, băi, se trehli suplebari, cos romeli, s-am cutrit, izruneb, scalaxe. Ești ar gamostile pe sistema, ești ar israel sa politicul, s-a cutrit pe sistema, da, se șemdeho. Anu, pirata sme, vercert, trehli suplebis dros, vervichnebic, ma opili, am trehli suplebis, tot, mă cum e de bine, gamom dinare, calactan, urbanul gadat, spatele beptan, mi-am artebaș. Samo ca cu sazu gadobis roli, an zugadat. Ჩვეულებრივი მოქალაქის როლი როგორი უნდა იყოს იმისათვის რომ აი ეს პროცესები რომელი პროცესებიც უკვე აცლეულების მანძილზე ქალაქის საწინააღმდეგოც არის მემართული რაღაცნაირად შემოვატრიალოთ რთული კითხვაა მესმის მაგრამ მაინც ხანიცირაზე დავამატებდი რომ ბოთ ახლა ვიდარდე უცებ ახლა გიორგი იმ რო თქვა რომ პრინციპში მარტო ანუ არიან რამდენიმე ადამიანი ყველა საქვს თავისი საქმე მაგრამ შეიძლება შეხვარსაო სამსახური რომელიც ამაში ხელფას იღებს რომ ამაზე Georgi chiar țuhtește de viața ადამიანები, რომლებსაც სხვა profesia, ხო? Არამედ ის არის სამსახური, რომელსაც ევალება ეს. Ხო. Ამბავი რა ვიცი. Და არსებობს თან, იღებს ვიღაცა ხელფასს. ხელფასს ვინც? Მინა დავამატო, რომ ამდენი ხნის განმავლობაში მე ვერ გავარკვიე, ვინ არის ჩვენი ტყის მეტყევე. Ანუ არ არის ეგ ინფორმაცია. Არც ერთხელ არ მინახავს, გარდა იმისა, ის სანიტარული სამუშაოები, როცა ხორციელდება, მოდიან ძალიან სწრაფად იჭრება და გააქვთ. Mara zirita da tam șavi piciu schmoba, tam hteba imit omrom monoculturul litreț armoic, noim izgamuro, otmos datiane și potlovani ca i ceha. Te este potlovani realurat, anok ireb, da merim nia, da scartarcea zirita da te este piciu. Am piciu cu eroța beuriari, da ne bismieri monoculturului, monocultura roțari, anu promartiva tavat de barada. Albatu pro ragaț gamosavali, mi-am gonit martiu practica și unde ai rost, cu at ragaț ai scoli sasak idanan baris, ranu titon. Paușobidan voi unde ai rost, albat titon adamiani miciuoli, da, unde apasev de samas, ra garemus titon. Nu, deci, cancevis probleme, colgan gox absolut urezda, ki absolut urezda, ki tahma bit magram, eori, ari rost, sasra pocir de baragaț, efșul, da, ușa, da, verde, volo, da, vitro, sa nu mă vali tau, ba, se tot ce e imedzne, ba, da, se șem, da, e cultura, da, energie, ba, anu martflat, ragaț, sa una mohte, sa zgo, da, bună gamă, prizdes, une ceaier, tos, mi-u, hedeva, tem se rocoloșoni, sa cum rocoloșoni, profesia, gox, anu, auțile blat, unde am ochtes ragața didica RTN-ul, mă rog, mă lăsit cu sroi, es ase agarunda, i cosho, ai ți raschit cu sroi, da, obrunde, tam șapt hoaș. Ho, es, tu li kit hoar, da, ha, ce-mi pida pe profesul kit hoar, ar imagra, mama zem geloba, nu ho, las tu is nișnolovania, ho, profesis mi-u hedavat. Საჭირო არის პირველ რიგში აქტიურობა, რაც არ არის ადვილი, ბევრი რამის გამო, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, მაგრამ ქვეყანაშიც და ქალაქშიც სამწუხაროდ იმდენი პრობლემა გვაქვს, რომ ძალიან ბევრი მიმართულებით გვიწევს აქტიურობა, პოლიტიკური კუთხითაც გვიწევს აქტიურობა, გარემოს დაცვითი კუთხითაც, რაღაცა კულტურული მემკვიდრეობის კუთხითაც. Ადამიანის უფლებები. Კი ბატონო, რა ძგნებავთ, ადამიანის უფლებები და ასე შემდეგ. Იმდენი ასე სააქტიურო არის და ისეთი არის ჩვენი ცხოვრება ბოლო 30 წლის მანძილზე, რომ რთული არის ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანები ყოველი მიმართულებით მუდმივად ააქტიურო. Გარდა ამისა, ცნობილია ასევე, რომ არსებობს ესეთი თქვა პირამიდა a prioritetebis shkala da adamiani pirvel rikshi prioritetat isakhaws elementaruli qopiti da ragatsa sva gadasarchenad autsilebeli
საკითხებზე კონცენტრაციას და იმად გადაჭრას და შეიძლება ასე ჩამოიწეროს ეს პრიორიტეტების სია და აი ერთ რო გადალახავ მე გადადიხარ მეორეზე მესამეზე. Საარსებოდ რა თქმა უნდა გარემო ეკოლოგია ძალიან მნიშვნელოვანია. Მეორე მხრივ იმდენი ყოფითი პრობლემა აქვს უამრავ მოსახლეობის უმეტესობას, რთულია აი ამ პრიორიტეტამდე მისვლა და ამ პრიორიტეტამდე საზოგადოებები და ქვეყნები რომლებიც მივიდნენ იმათმა გადალახეს რაღაცა პოლიტიკური სირთულეები, ეკონომიკური სირთულეები, განათლების საკითხები და შემდეგ მომწიფთა საზოგადოება რომ მოეხდინა ყურადღების კონცენტრაცია. Მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ამ პროცესში დროს კარგავთ და იმიტომ ვიზივართ ახლა აქ და იმიტომ საუბრობთ, რომ ძალიან ბევრი რამე უკვე ფუჭდება. Შესაბამისად, რა უნდა ვქნათ, რა თქმა უნდა ისევ და ისევ მაქსიმალური აქტიურობა გვჭირდება და განათლება, როგორც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ზუსტად გუშინ აი გერმანელ მეგობარს ვესაუბრებოდი და ეს კითხე გერმანიაში ენერგო პრობლემები ეს ზამთრის რუს უკრაინაში ომის ფონზე რაში გამოიხატება მეთქი და ნუ ბევრ რაღაცაზე ვისაუბრე და ერთ-ერთი თქვა რომ ბავშვებმა სკოლის ასაკის ბავშვებმა ძალიან სკოლაში მათ ეს მიაწოდეს გარემოს დაცვითი საკითხები და უთხრეს რომ აი სკოლაში შეიძლება ცხელი წყალი არ იყოს და ცივი წყლი დაიბან ხელს და სახლებში ეგ რეგიონების მიხედვით რაღაც შემოიღეს წესები რომ გათბობა არ უნდა იყოს რაღაცა გრადუს 19-20 გრადუსზე ზემოთ და ეს ამაზე ბავშვებთან საუბრობენ და იმათ ისეთი მიმღებლობა აქვს და ესმით მთელი კონტექსტი გარემოს დაცვითიც რაღაცა პოლიტიკურიც რომ თან ესე კმაყოფილი იყო რომ აი ჩემი რაღაც 6 და 11 წლის ბავშვებმა ეს საკითხი ძალიან ისე მიიღეს და ამაზე სულ ხას უსვამენ ანუ ბავშვობიდან აქვთ ეს ჩადებული და რა თქმა უნდა ბავშვობიდან არის საჭირო ესეთი ღირებულებების გაღვიძება ბავშვებში განსაკუთრებით რაც შეეხება ქალაქს ეკოლოგიას და ზოგადად ჩვენ საცხოვრებელ გარემოს ახლა იკუსტბას რაც შეეხება მე ვიცი რომ არსებობს რაღაცა პროექტი, როგორ მიმდინარეობს, არ ვიცი და რა ხანგრძლივობის არის. თითქოს მოვლის ამ გამწვანების ამ თაწმინდის ფერდი და კუსტბის ფერდიც. ამ პროექტის ფარგლებში ტარდება რამდენადაც ვიცი სანიტარული ჭრები. მაგრამ აუცილებელია ასევე ახალი ნარგავების გაჩენა, აუცილებელია რაღაცა პრევენციული ღონისძიებების გატარება ფიტოსანიტარიულის, იმიტომ რომ კუსტბის ფერდობიც ისევე როგორც დაუშვათ თბილისის ზღვიდან რო ხუდადოვის ტყეში შეგვილია ესე გამწვანებული სივრცით ჩამოვიდეთ, ესევე კუსტბის ფერდობი უკვე ეს არის, რა ქვია, გადადის და წარმოადგენს გაუნაშენიანებელ ტერიტორიას და თბილისის რეგულარულ გამწვანებული სივრცეების გაგრძელებას და ეს კუსტბის ფერდობი ვაკის პარკში ჩამოდის და აი კიდევ ერთი ერთ-ერთი კარგი მწვანე, ასე ვთქვათ, კორიდორი და სოლია ქალაქის შუაგულამდე შემოსული და ესეთი ადგილები ბევრია. ეს ნარიყალას ფერდი, შემდეგ ბოტანიკური ბაღი, იქა ცალკე პრობლემები გვაქვს ხო? პანორამა და იქ რაც ხდება ასევე მიუღებელი. ამიტომ აი ეს ბოტანიკურ ბაღთან დაკავშირებითაც უნდოდეთ ის რამდენიმე ხო წინადადების თქმა, იმიტომ რომ ახალი პროექტი გაკეთდა ბოტანიკურ ბაღში, სადაც გაყავთ ასევე გაყვანილობა, რომელიც წარმოუდგენელი აბსოლუტურად. იმიტომ რომ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე, რომელსაც ჰქვია ბოტანიკური ბაღი და რომელსაც ჰქვია ლანდშაფტის დაცვის ზონა, ხო? კი ბატონო, დაასრულეთ და ხო არა, პრინციპში დავასრულეთ. ხო, აი ეს ესეთი კომპლექსური მიდგომა არის საჭირო და ხა ესე რომ გავყვეთ ხო, თბილისის ზღვა ხუდადოვი, კუსტბის ფერდი, ჩამოსულა ვაკის პარკამდე, ასე ვთქვათ, ბოტანიკური ბაღი. აი თბილისის ირგული არის შესაქმნელი ეს მწვანე სარტყელი, რომელიც წეღან ვახსენე და ძალიან ბევრი ქალაქი ცდილობს ამ მწვანე სარტყელის შექმნას. რასაც ორი მიზეზი აქვს. ერთი რომ ეს არის ჯანმრთელი გარემოს უზრუნველყოფა ქალაქისთვის და ქალაქის სიღრმეში შემოყვანა ბიომრავალფეროვნების და სხვა ჰაერის და მეორე სარტყელი იმიტომ ქვია რომ ამითი აკავებენ ქალაქის განვითარებას და ამითი აკავებენ სუბურბანულ განვითარებას და ჩვენ ამას ვაკეთებთ, წვანე სარტყელი გვაქვს და შევდივართ ვიჭრებით ვაზიანებთ
da calaki upro ase vtkva zaladobs am tsvane sartqelze vidre pirikit iqos rom tsvane sartqeli davitsvat da iqos kedeli romelits kalaks ar gaushvebs ასე ვთქვათ ციგანეში, იმიტომ რომ ამას კიდევ ბევრი სხვა პრობლემები მოსდევს ეს ცალკე გადაცემისაგან. Აბსოლუტურად. ხო, სხვა შორის აი ეს არის ყველაზე საინტერესო, რომ მესმის რომ შეიძლება იყოს მენეჯერი და ვთქვათ არისო ურბანისტი და არისო არქიტექტორი და არისო ქალაქის მმართვის სპეციალისტი, მაგრამ არსებობს აი ეს დოკუმენტი, რომელსაც ქვია გენგეგმა, რომლის დამტკიცებასთან დიდი პერიპეტიები იყო, თუ გახსოვთ. Da, იქ არის განსაზღვრული სარეკომენდაციო სახით თვითონ ზონები. Აი ამას რეკრეაცია უნდა ქონდეს, ამას ატყეო ზონა ქონდეს. Ანუ უბრალოდ აი ამ დოკუმენტის ხანდახან გადმოღებაა საჭირო თარიდან და ჩახედვა იმისათვის, რომ ეს სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ. ისევე როგორც დარგვის პოლიტიკას ჩვენთვის არის ძალიან არასწორად წარმართული ამ ქალაქში, იმიტომ რომ როგორც წესი ირგვებოდა ერთ წოდებული ვერტიკალური ხეები, ანუ ხეები, რომელიც არასოდეს ხეივანის ეფექტს არქმნის. Და რატომღაც ახლა გადასულები ვართ კიდე კიპარისების დარგვაზე, რომელიც ირაკლი ვიცი რომ შენთვის ძალიან რთული მომენტია, ყველაზე ალერგიული ხე არის თბილისში, თბილისში კი არა ზოგადად. Ეგ კიპარისი არა, მე ჭადარზე მაქვს ხო, მაგრამ კიპარისი კიდე უფრო რთული ამბავი ყოფილა, როგორც ამიხსნეს დენდროლოგებმა და ამიტომ აი ამ ერთია რას რო ვჭრით, მეორე არის რას ვრგავთ და მესამე არის კიდე რო როგორ ვრგავთ და სად ვრგავთ, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. არ ვიცი, აი სოფომ თქვა და მე მგონი ჩვენ ღია ვართ ურთიერთობისთვის, ჩვენ დავაანონსეთ წინა კვირას, რომ უკვე ნებისმიერი ჩვენთაგანის ვალდებულებაა, რომ ვიყოთ აქტიურები. Ვინც აქამდე აქტიურები ვიყავით, მათ უნდა გავაგრძელოთ, ვინც ჩვენთან ერთად არისო, უნდა შემოგვიერთდეთ. თქვენს გიორგი გეუბნებით და ირაკლიც, რომ ვქმნით აი ესეთ მოძრაობას, ეს არ იქნება ორგანიზაცია, ეს არ იქნება რაღაცნაირი სტრუქტურული, ასე ვთქვათ, სისტემა, ეს იქნება მოძრაობა, სადაც ვეძახით ყველას, იმიტომ რომ ყველა ამ შემთხვევაში არის ქალაქი, ჩვენ კონკრეტული ადამიანები ვართ ქალაქი და ჩვენ უნდა შევქმნათ ამ ქალაქის დღის წესრიგი. Და ეს უნდა იყოს ქსელური მოძრაობა, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ თბილისი, უნდა იყოს სხვა ქალაქები, უნდა იყოს, აი უნდა იყოს ეზო, უბანი, ქუჩა, ქალაქი და ქვეყანა. Აი ეს არის მთავარი და აი აქ ჩვენ უნდა ვიყოთ აქტიურები, ამიტომ გეძახით ყველას, ვისაც გაქვთ სურვილი, ვისაც გაქვთ რაიმე ტიპის იდეები, ვიყოთ ერთად აქტიურები ჩვენი ქალაქების. გიორგის უთხრეთ ამ შემთხვევაში, რომ მარტო არ არის და ეს მოძრაობა უცლებოდ გვერდში დაუდგება, ჩვენ იქით შაბათს ან კვირას გვექნება ძალიან ვრცელი გადაცემა ამასთან დაკავშირებით. Ბევრი პროფესიონალი შემოგვიერთს და უკვე, რაც ძალიან გვახარებს და ბევრი ინიციატივა გვექნება, რომელსაც ჩვენ საზოგადოება ზუსტად მე-17 საართულიდან რაღაცა პერიოდულობით გავაცნობ და მნიშვნელოვანია ალბათ, რომ ეს ინდივიდუალური პასუხისმგებლობა ბები რომელიც აქვთ მოქალაქეებს სინერგიის პრინციპით რაღაცა ერთ დიდ მოძრაობაში გადავაქციოთ, ყველა თავის პლატფორმით შეიძლება რომ შემოვიდეს, აქ აქ არ აქვს მნიშვნელობა დაუშვათ რომ პიროვნულად შემოგვიერდება თუ რაღაცა თავისი მოძრაობით შემოგვიერდება, მნიშვნელოვანია რომ სინერგია იყოს იმისთვის რომ ვიყოთ ბევრნი და ყველამ თქვათ რომ ასე ვეღარ გაგრძელდება. Მოკლედ რეკლამაზე გავდივარ, ზუსტად 8 წუთი უნდა დაგველოდოთ და არ გადართოთ, რეკლამის შემდეგ ტურიკა თავისი წიგნებით გვიერთდება და ძალიან საინტერესო ინტერესო სტუმრები და აუცილებლად გამოყვევით ბოლომდე.